მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო, მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს მაუწყებლობას. ეთერშია რადიო 105, თქვენი რადიო. მივესალმები მაყურებელს, რომელიც ინტერნეტის საშუალებით გვადევნებს თვალს მისამართზე ობიექტივი.net. მე ვარ ამ გადაცემის წამყვანი ირაკლი შონია. ჩემი ეთერის დღევანდელი სტუმარია ყოველთა ქართველთა თავადაზნაურთა საკრებულოს ვიცე-წინამძღოლი ქალბატონი ია ბაგრატიონ მუხრანელი. ჩვენი ეთერის ნომერია 14 40 86 19 13 42. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში. დასვათ შეკითხვა ან გამოხატოთ თქვენი პოზიცია. ჩვენი ეთერი ღია ნებისმიერი მსმენელისა და მაყურებლისათვის. მოგესალმებით ქალბატონო ია, უპირველეს ყოვლისა მინდა გკითხოთ თქვენი საკრებულო შესახებ, რა საქმიანობას ეწევით, როგორია თქვენი ასე ვთქვათ მოღვაწეობა ამასთან დაკავშირებით, სანამ უფრო ესეთ მერე თემებზე გადავალთ კონკრეტულად. დიდი მადლობა, მეც მოგესალმებით, მივესალმები სრულიად საქართველოს. მე თქვენთან პირველად ვარ და ძალიან გამიხარდა, რომ ამდენი ახალგაზრდა და ნიჭიერი კოლეგა ჩემი, იმიტომ ჩემი სტაჟი სამწუხაროდ 40 წელს გადაწილდა და კარგ შენობაში ხარ და იმედია კარგად დაიწყო კარგად და კარგად გაგრძელდება თქვენი საქმიანობა. რაც შეეხება ჩვენ საკრებულოს, ჩვენი საკრებულო დაარსდა 1990 წელს, უკვე 20 წელიწადზე მეტია ვარსებობთ. ეს იდეა მე და ჩემ თანამოაზრეებს მოგვივიდა იმის შემდეგ, როდესაც მე მამაჩემთან ერთად ლეონიდე ბაგრატიონ მუხრანელთან, ბატონ იური ჩიქოვანთან, რომელიც იყო გენეალოგი და გენეალოგით არის 30 წელზე მეტი დაინტერესებული და მუშაობს ამ დარგში, ჩვენ მოგვიწვიეს მოსკოვში, მაშინ რუსეთში უკვე შეიქმნა რუსკაე დვარიანსკაე საბრანია, ასე ვთქვა. ბაგრატიონის პანორამაში იქ აღინიშნებოდა პეტრე ბაგრატიონის თარიღი, ან ბოროდინოს ბრძოლის თარიღი და ნუ გაგვეხსენეს ჩვენ. მე რომ ნახე იქ საზოგადოება, მაშინ თუ დამებადა ასე ჯერთი, მაშინ პირველად შევიცანი, რომ მთელი რუსეთის თავადაზნაურთა საკრებულოს დიდი ნაწილი ქართველებიდან შეესწრება. მე გამოიცა მათი წიგნი, ასეთი ოთხტომეული, რასისკი როდი დვარიანსკა იმპერია. იქაც აბაშიძედან შერვაშიძემდე სულ ქართველები არიან, ძირე დიდი ნაწილი ამ გვარების, ეგრეთ წოდებული რუსეთის იმპერიის თვალსაჩინო გვარების. და დაგვება და აზრი, რომ საქართველოში ალბათ უპრიანი იქნება ასეთ საზოგადოების, ანუ ეროვნული ხელისუფლების დროს მოხდა ეს. და მე ძალიან მიხარია, რომ როდესაც მე გავაცანიეს ჩვენი უკვე დაარსდა ჩვენი საკრებულო აქ დიდი სიძნელების ჯერ კომუნისტების დროს, გადალახვის შემდეგ მაინც ოფიციალურად დაგვამტკიცეს, მაგრამ აი ასეთი შენიღბული სათაური ჰქონდა ისტორიულ საგვარეულოთა შთამომავლების და ჩვენ სულ ვამბობდით, რომ ყველა გვარი ისტორიულია საქართველოში, 25000 გვარია და ნამდვილად 100-ია. ჩუმად თავადაზნაურთა და მათ თანამდგომთა ხმამაღლა საკრებულო. ესე იგი, ჩვენ ვფიქრობდით, რომ მოვიწევდით ყველას, ვინც იზიარებს მონარქისტულ იდეოლოგიას, ну, რა თქმა უნდა, კონსტიტუციური მონარქიის აღით, ვინც დაინტერესებულია იმით, რომ აღზევდეს უნიკალური დინასტია, ევროპაში ყველაზე ძველი და მსოფლიოში ერთ-ერთი უძველესი ბაგრატონთა დინასტია, და ვფიქრობდით, რომ აი კონსტიტუციური მონარქიის იდეები ალბათ იქნებოდა ახლოს ქართველებისათვის. ქალბატონო ია, რა მინდა გკითხოთ, აი ბოლშევიკთა მთელი 70-წლიანი მართველობა, სისხლიანი მართველობა, რომელიც 70-იანი წლების რეპრესიებით ჩაიარა, ამასთან დაკავშირებით თუ მუშაობს თქვენი საკრებულო, რომ ან გამოიცეს რაიმე ისეთი ძალიან ფასეული რამ, რომელიც ძალიან ბევრი არ იცის ქართველმა ერმა და ამას ტაბუ აქვს დადებული და ეს შეიძლება მხოლოდ კაგების არქივებში იყოს. თუ აი ამ კუთხით თუ ზრუნავს თქვენი ორგანიზაცია? ძალიან საინტერესო კითხვა, მაგრამ ვიდრე ამ კითხვაზე მოგახსენოთ პასუხი, მე მინდა მოკლედ გითხრათ, თუ რას საქმიანობთ. ზოგს გონია, რომ ეს ახლა 1000 რაცა ბომონდური, შოკოლადი, ცხელი შოკოლადი, ელიტარული რაცა გამოცემებია, რაც
mi-am goni, am să xureba tru elitarul lider, să sărtu tarun daiuos. Să cartelușii mepe da, valaz să carasodi sariu, clasobrivi brzola da, chiarat mepe bicada ismenul ne xalși gadiodne. Mepe șenobi da, merz esa obrebodne. Odată ce ani zile tădi mi-martule baris, dava nahot cartelova, să cartelos rom. Uzvele se genis matareble bivart. Uzvele se culturi, arva pasep tamas, uzvele se mitzaze, ftishoglis tselkhedr mitzaze, nu kvardze agar vambobde, uamravi sitsminde da uamravi tavisebureba akhasiatebs am padara kveganas udidesi kulturit. Khoda chven soret gvindode rom interesi pesvis mimart, gvaris mimart, tsinaprebis mimart გაღვივებული იყო საქართველოში რამე თუ კომუნისტების დროს მაგალითად მეც კი მახსოვს როდესაც ვთქვათ შევარნაძის სამდივნოში ერთ-ერთი მისი თანაშემწე იყო ასეთი პიროვნე გარდაცვლილი ახლა არ მინდა იმის დასახელება მაგრამ княжна пришла сол русулат его იგი დაცინვი და რაღაცა ყოველთვის იყო ესეთი როგორ გითხრათ ну პატარა ადამიანები იყვნენ და აქედან გამომდინარე ხო და თავადი და აზნაური აზნა სიტყვა აზნაური საერთოდ ნიშნავს თავისუფალს თავისუფალ გიორგიანოს მეომარს და თავადი არა იმიტომ რომ დიდი თავი ჰქონდა დიდი მუცელი არამედ თავიდან მოდის გონიდან მოდის თავად აზნაურობის მისია, ну ეხლა გამონაკლისის გარდა ყველგან იყო რა საშინელი მაგალითები. აი რეპრესიებს რაც შეეხება. ალ გიორგი გაიხსენეთ, მთავარი მისია იყო ქვეყნის დაცვა. რაც შეეხება რეპრესიებს, რეპრესიები დაიწყო არა 21-ში, როდესაც ჩემოგრიალდა ორი ბანდა საქართველოში, ერთი ბაქოდან და მეორე ვლადიკავკაზიდან, კიროვის და ორჯონიკიძის მეთაურობით. არამედ გაცილებით ადრე. Rodisats Kaiqanis samkhedro gza Rodisats ak mtel Kavkasiashi mtavar martvebeli igo Rodisats Ermolovebis generlebis Paskevichebis Torlebenebis da svata ideologiya igo emsakhoron imperators imperias da sakartvelos Ayam saarkhivo masalebze migitsa Kavkasis თავისებურებანი და ჩვენი ხალხების და მათ შორის ქართველების ეს ეთნიკური ნიშანთვისება და ტოლვა მუდმივი თავისუფლებისათვის მათვის არაფერს არ ნიშნავდა და რეპრესიები დაიწყო 1801 წლიდან როდესაც შემოიჭრა აქ სამხედრო გზიდან რუსეთის ჯარი და როდესაც გააუქმდა კართკახეთის სამეფო და დაიწყეს, ну ეს უპრეცედენტო ფაქტია, ეს არცერთი ერის ისტორიაში არ არის ასე უმოწყალოდ, ასე ვერაგულად დახრეტილი, გადასახლებული სამეფო დინასტია, როგორც ეს ბაგრატიონებს იცით თქვენ. ისტორიის ფურცლები ძალიან მწარია. ხო და ეს სამწუხაროდ გრძელდებოდა 200 წელი და 70 ბოლშევიკური რეპრესიების პირველი დღიდან. Რეპრესიები მთელი მე-20 საუკუნე გრძელდებოდა. Დასრულდა მე-20 საუკუნეში ილია ჭავჭავაძის ვერაგული მკვლელობით და მეორე 21 წელს, როდესაც აფრიალდა წითელი დროშა და დღეს 24 თებერვალია, ხვალ ხვალინდელი დღე 70 წელი ზეიმობდნენ და პარადებზე გამოდიოდნენ და იცი თქვა საბჭოთა საქართველოს შავი თარიღი. Აი იმის მერე სულ გრძელდება რეპრესიები არა მარტო თავადაზნაურობის მიმართ. ყველა ეროვნული მოღვაწის მიმართ, სამღვდელოება არავინ ახლა ჩვენ მიმართეთ უწმინდეს და უნედარეს, ну, როდესაც ხვრეტნენ თავადაზნაურობას და არავინ არ იცის ზუსტი ციფრი. ახლა გაიხსნა არქივები, ბევრი რამ იბეჭდება, მაგრამ რუსეთში თქვენ რო გამოსცეთ საკრებულომ, თავადაზნაურთა საკრებულომ, მათ შესახებ და ცნობილი იყოს ქართველი საზოგადოებისათვის ეს ყველაფერი. ხომ არის შესაძლებელი? ხელი ხომ იქნება? ეს შესაძლებლობა და ჩვენ გამოვეცით უბრალოდ
ძალიან გვიჭირს ჩვენ ეს ჩვენი ნაშრომი ერთი მრავალგზის ჩავატარეთ კონფერენციები, შეხვედრები, ეს სწორედ აი ამის ეს იყო მთავარი ძირითადი მიმართულება ქართული მონარქიზმის თავისებურებანზე და იმ დიდი რაოდენობით საუკეთესო გვარების წარმომადგენლებზე, რომლებიც სხვადასხვა წლებში იყო დახვრეტილი. Გვაქვს მონოგრაფიები, კონფერენციები, წიგნები, მაგრამ ყველაზე ნიშანდობლივია გამოვეცით ეს წიგნი ძალიან დიდი სიზნელების გადალახვის შედეგად, ასე ეწოდება ამ წიგს საქართველოს თავადაზნაურობა. Და ეგ არის ყველა მასალა, რომელიც ჩვენ ხელთ ჰქონდა, რეპრესირებულ თავადებზე, აზნაურებზე, სამღვდელოებაზე. Მე არ ვიცოდი, რომ ამ თემას შეეხებოდით, მე მეგონა, რომ ეს მეორე წიგნი. Ამაზე კიდე მოგიწევთ, მე რომ უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ კიდე, იმიტომ რომ ეს ისეთი თემებია, რომელიც გადაცემაში შეუძლებელია, რომ ჩვენ ჩავეტიოთ. Ისე, თუმცა ვხედავ ხა მაგიდაზე, თქვენ წამოღებული გაქვთ წიგნი. Წამოვიღეს წიგნი, მაგრამ თუ თავადაზნაურობას კიდევ დაოთმოთ დროს, მე მოვიტანი იმ წიგს საკმაოდ 600 გვერდიანი წიგნია. Ერადით და ვისაუბრებთ ალბათ. Თუ ხელი მიუწვდება ხალხს და შეიძენს ამ წიგს, უკეთესი იქნება და რეკლამათ არ ჩაქვით, მე შეიძლება გამოვაცხადებ მისამართ სად შეიძლება. დიდი გამოვაცხადეთ. Წიგნის შეძენა თავადაზნაურთა საკრებულომ დაარსა 2001 წელს პატარა ლიცეუმი ნიკო ბაგრატიონის სახელობის თავადაზნაურთა სკოლა ლიცეუმი, მართლმადიდებლური სკოლა ლიცეუმი. Ჩვენ ვართ პეკინის 44 ნომერში და ვისაც დაინტერესებს ეს წიგნი, შეგიძლიათ იქ შეიძინოთ. Რამე თუ რუსთაველზე მაგალითად აღარ არის უკვე წიგნების მაღაზია, ჩემი ახალგაზრდობა და თქვენი ალბათ რუსთაველზე, ეს აუცილებელი ტრადიცია იყო, ერთხელ მაინც უნდა გაგევლო რუსთაველზე. ეხლა სიმართლე, თუნდაც ლაღიძე წყები უნდა დაგელია და ხაჭაპური და რა. კაბატონოია, შემდე რა წიგსაც მე ვხედავ ეხლა თქვენს წინ მაგიდაზე, ესეც არანაკლები მნიშვნელობის არის, მით უმეტეს ესეც რეპრესირებულებს ეხება და იმ დევნასო ხოთ უფრო მე-20 საუკუნის ბოლო 20-იან წლებს ეხება, როდესაც კანონიერი ხელისუფლება იქნა დამხობილი და მას შემდეგ განვითარებულ მოვლენებზე. Უფრო დაწვრილებით მოგვახსოვთ. Კიბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია, ესეც სათაურით მე ვადანაშაულებ. Დიახ, დააფიქსიროს გთხოვთ კამერა. Დიახ. ესე იგი, ვიდრე ამ წიგზე გადავიდოდით, მე მინდა გითხრათ, რომ 21-ში აი მაგალითად ჩვენი წინამძღოლის კოდე ჩოლუღაშვილის მამა 21-ში დახვრიტეს. Ლეიტენანტი იყო. 22-ში, 23-ში. 23-ში დახვრიტეს კოტე აფხაზი ჩვენი ბოლო წინამძღოლი და მასთან ერთად 15 გმირი ილია ჭავჭავაძის დიშვილი. Ძალიან ცნობილი პიროვნება, ძალიან საღათმოაზროვნე, გულადი, გულანთებული გენერალი, მრავალ სამი გიორგიევის ჯურის კავალერი და ასე შემდეგ. Მათ შორის იყო ერთი ჩემი ნათესავი სიმონ ბაგრატიონ მუხრანელი, 27 წლის პორუჩიკი, რომელსაც უკვე იყო დაჯილდოვებული ორი გიორგიევის ჯური. ხიმშიაშვილები, ანდრონიკაშვილები, 15 გმირი და ჩვენ რატომ ცოტა ვცლად მინდა ამ თემაზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ დღეს წამოსულს წინ მე ვნახე გადაცემა, რომ თურმე ჩვენი მერის წარმომადგენლები და ბატონი მერი და სხვები მისულან ვაკის პარკში, სადაც ჩვენ აღმოვაჩინეთ ადგილი, სადაც დახვრიტეს, იქ ბოლშევიკებმა ააშენეს საპირფარეშო. ეს შეგნებულად იყო გაკეთებული, რომ აი მათი წმინდა კიდევ უფრო შეებილწათ. Და ჩვენ ეს წლების მანძილზე ვანგრევდით ამ საზოგადოებრივ საპირფარეშოს და ქვემოთ მიდი, სადაც ჰეივანია, სადაც არის ატრაქციონი, კვიპაროსების ჰეივანი. ეს კვიპაროსები ნათესავებმა დარგეს როგორც აი მწვანე სამფერი სიმბოლოდ. ხო და ჩვენ ერთმერთთან ვიყავთ, მეორესთან, მესამესთან, როგორც იყო გამოიტანეს დასკვნა და გვინდოდა, რომ იქ აშენებულიყო ეკლესია და მათი სახელები, ნუ ყოველთვის პარაკლესი, სადაც ვავლენთ 20 მაისს,
როდესაც დახვრით ეს და დღეს თორმე ჩვენი უკვე რა ვიცი სატირალი სასაცილო სატირალი რომ არ იყოს გაიხსენეს თავადაზნაურობა მისულან იქ და ეტყობა უფრო ფართო მასშტაბიანი აქცია უნდა ყოფილიყო მაგრამ გაიხსენათ იმ დაღუპული გმირების წინაპრები ოჯახები არსებობენ კოტე აფხაზის ოჯახი არსებობს ალექსანდრე ანდრონიკაშვილის ოჯახი არსებობს მე წარმოვადგენ სიმონ ბაგრატიონს და სხვები ეს ხომ მართლაც შეიძლებოდა არა ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნა ეს თარიღი და როდესაც ჩვენ მერიას თხოვთ მინდა ბატონმა მერმა თუ ისმენს და თუ მოგვისმენს ორი მეტრი ვთხოვეთ ძეგლი გვაქვს გაკეთებული შესანიშნა მოქანდაკის გოგი წულუკიძის კოტე აფხაზის რომ ეს დაგვედგა თუნდაც ლესელიძის ქუჩაზე ახლა მადლობა ღმერთს კოტე აფხაზის ქუჩა მიანიჭეს იქ სკვერში გენერალ ლესელიძესთან ერთად პასუხი ვერ მივიღეთ რაც შეეხება ამ წიგს და რეპრესიებს, რეპრესიები გრძელდება. აი ხა მე გადავხედავ 91-2001 წლები, ანუ ეს იყო ჯერ შევარდნაძის რეჟიმის დრო და იცით, როდესაც ვამზადებდით ქალბატონ მაეთერ იმავად მოგახსენათ ჩვენ ერთად მუშაობდით, ვაგროვდით მასალებს. იყო ნამდვილი დეტექტივი ამ წიგნის გამოცემა. ძნელი იყო ამ წიგნის. ძალიან ძნელი. გვეკარგებოდა მასალები, ნუ 1000 რაკა გადავიტანეთ, დაწოლა, ჩხრეკა, სახლში მოდიოდნენ, რეკავდნენ, აშინებდნენ შვილებს. ჩვენი წევრების ციცი გაბისკირიას ეთერ მგალობლიშვილს და სხვების ეს იყო ჯერ შევარდნაძის რეჟიმის აპოგეა იყო 2001 წელი და ღვთის წყალობით მოახერხეთ მოახერხეთ გამოვეცით ამ წიგს მე ერთ ეგზემპლარ დამჭა თქვენს გაჩუქებთ ამ წიგს დაგიტოვებ აქ იცით ჩვენ პატარა საზოგადოება ხუთ-ხუთ ლარს ვაგროვებდით, შვილ მტარ დედებთან დავდიოდით და აი ასე გამოვეცით ეს წიგნი და არის უნიკალური მასალა, რაც შეგვეძლო მაშინ რაც მოახერხეთ. ჯერთი არის პირველად, იმიტომ რომ დიდმა პარტიებმა და მოძრაობებმა ეს ვერ გააკეთეს, მე ამას ნიშნის მოგებით კი არ ვამბობ, რომ აი ჩვენ გამოუშვიდამ, რადომ იმიტომ რომ ძალიან ძნელი იყო და აუცილებლად საჭირო ამ წიგნის ახალი დამუშავება გამდიდრებული გამოცემა. პრინციპში იმ ხალხმა გამოეცით ეს წიგნი, ვისაც შეეხო ის რეპრესიები და ვის ყველაზე მეტად განიცადა ეს ყველაფერი, ის ტრაგედია, რომელიც დაბეჭდეთ აი ყველა გვარი მარტიროლოგია ფაქტიურად აი დაღუპული ვაჟკაცების გვარები აქვს და ზოგ ოჯახში ჩვენ გავაჩუქეთ სულ ეს წიგნი რამდენიმე ეგზემპლარი და დაგჭა განსაკუთრებით ზუგდიდში იცი თქვენ ხუთგზის იყო დარბეული სამეგრელო და ერთ-ერთმა ქალბატონმა ზუგდიდში მაგათად მითხრა აი ამ წიგნის გარდა არაფერ საფლავიც არ ვიცი სამი შვილი დაეღუპა ხო და ალბათ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მნიშვნელოვანი იქნება ეხლაც თუ იქნება საზოგადოებრივი ამ წიგნის გამოცემით ფაქტიურად ფასდაუდებელი საქმე გააკეთეთ პორტრეტები მივეცი და დიდი მადლობა ზუგდიდელებს იმიტომ ჩვენ ხალხ არ ქონდა ეს გამოგვიგზავნეს და იმის მერე ეს ბატონი ზვიადის წერილი ქალბატონ ლალი მაისურაძის წერს მე ისიც აქ ესებუები ესებუები და ნუ რა ვიცი დარბეული ჯვარცმული აფხაზეთი კარგი იქნება თუ შეძლებთ ეს ფინანსური პრობლემებია გასაგებია რომ ეს დიდი ტირაჟით იყოს გამოცემული ეს იყო 1000 ეგზემპლარი მაგრამ ну ак чем შვილზე დაც არის მასალა და მე მინდა გაჩვენო ერთი ისა მე ყურადღებით და გაეცნობით ალბათ აი აქ პირველად მე 91-ში ვიღავი газета свободная грузия с редактором მე როგორც ვიცით ქალბატონოია მაპატიეთ რომ გაწყვეტინებ თქვენ პრეზიდენტისგან მაშინ ინტერვიუს აღებასაც აპირებდით საახალწლო ნომრის გამოცემაზე მუშაობდით მაგრამ ეს იყო რომ თქვენთვის ორმაგი ტრაგედია რომელიც ქართველი ერის ტრაგედია მთლიანად და თქვენთვის ორმაგი ვინაიდან მაშინ თქვენი ვაჟი ტრაგიკულად დაიღუპა იქ და იქ ამის შესახებაც ვისაუბროთ თუ თქვენთვის ძალიან ძიმე არის მე ერთ მომენტზე მინდა გავამახვილო ადრება რომ
îmi denat, îmi da credul de brzeni cații, cu ce ni președinte, rom, să că ჩვენ ხომ დავიწყე თავადაზნა ნაურობიდან და ბატონი პრეზიდენტი იყო დედით პალავანტიშვილი. Და მისი მშვენიერი დედაქალ ბატონი მირანდა პალავანტიშვილი ქართლის პალავანტიშვილის წარმომადგენელი იყო. Ერთ-ერთი უძველესი გვარია საქართველოში და პრეზიდენტში იყო შერწმული დასავლური გენეტიკა აი ბატონი კონსტანტინეს და ქართლის საქმე აი ასეთი S-a interesat copiii, cartea da, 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 s-a vletis cohta geneticis. Hude prezident ma gvitres, aris otmus da termit eli, uko dar se bulia ceni sa zugadoiba șefta, ceni gam geobist evrebs de gvitra, cim tovna e knebat, abzam de tabhazeci. Segi, ucoa da zabuli, ucoa e aid gilara, rusebis, harda ceriti, citata sira, organizația și icna. Ce avem de ce în Abhazeci? Țarian, țarian, momentul scah se ne magra, ic sa da sunda ceafsuli, rav da si ro cartuli, teatri, scatajoris, cearazuli, da puta carebi. Nu mere ce am avut herhetic, rugali magidis, dar m-am adgelebi migru, când ești romilgat, dar bași, șeful dracea, da, tum sa uco mașină, ți-i gznoboda, ți-i impulse bi negativuri, te-i gznoboda, zande bude, zura pačba. Zura pačba, eu, ait gilaras, tam ždomare. Gardami se, anciabazia, da, verdam, alavda, istoricosi, eu. Da, nu rodi sa zgamțo avda, ce ni sa obare, ce nu tharitrom. Batom zurab. Nu tot ca nu ar opt monarchistul de sa tot cartul monarchismis prioritedeps. Da, tari se burebam, nu tu arheda, rodi sa se abhazeti na daitro, sa cartul zgaertia neba, bagrat mesamez, da, se șim. Veru arco, da, merim șuida, da, v-am tavrat ce ni se te dat za bulu discusia, supra asta. Am văzut noi, am odit în mobile, ne psmi ubrundet, de kemberi anuris. Kiba, da, da, țin da, hedoli, o prezidenti, da, gznod, da, romi, cum dați absolut igual, da, este cu ce ni pirueli, gasul abhazeci. Race, heba, am mobile, ne ps. Es ceni definiția, ceni vțert, es aris dabeciteli, da, nu tu vin me sunt da mitusev, mitusev, bato, nu ceni amas arvaksev didat urat, trebuie să mă gram, es aravitari zmatam coleli omiarigo, es pirveli, es igo ruset sakartos mesami anexia ocupație, mogak se ne pirveli igo atasvas pirvocels, miore ozdaercide, es igo mesami. Nu, oriata srvațos, mi-otri anexia. Es auțilebeli, era mitu arceileba, istorie zgalbeba, arceileba, ce-mi tu s-a arat nici neloba, chitovani tu, ioseleni tu, ševarnadze, pasporci, cartuleba, tice, rebunen, darien tu, zinia, irnen, rusetis, emisrebi. Da, es igo, rusetis iararit, rusetis es mati ambuheba, mati dapirispireba, de mat surt mosahliobas muahvion azri, halbi damstari, titkos es igo, ori dađgupebis, ori raca rustavelze, ori mitingi, aket siguas, aket gamsahur, sasi arigo. Es igo, ise vimiore, mesami aneks, sakartus mesami aneksia okupacie. Mas mogua, same grelos hudgzis darbeva, mas mogua abhazetis chabareva. Shvidobiani mitingebis darbeva, da, da, khabadonma eterim visa ubret. Tveniți, bekeri eger moedanze gamodioda, aket arbevnan mitingebs. Ratshe ekheba dekembers. Esegi mezalian kargat makhsos es movlenebi, rodesats aia kinosaltan, 2 septembers. Moațo, Janturian de Memgonzera Telma, NDPS, unul ați amintingi, de seaca poliției, amaze, gamuzie bulie, es masala, da, cargat, aris nobile, visi inițiativi, seaca. Special durat moațo, este aseti areuluba, rom, mașina Americii, senatore birnen, ceamusule birnen, meciune birnen, rom, mai
prezidenti, teli halkis archeuli, halkis mir archeuli, ai asati visari, arbevs tavisupal. Snobili momenti, mati sigalbe, mati sehuda, hshirat, me zalen ditm skavsebas vhedav. Da, ucve moje danze gacereș ce ni mancana, arcunda tupleba, ic tu arți stebi, ucve Arkadi Markozia e omogluli, ucve mravali mshoerli, ucve mravali mshoerli, ucve mravali deputate. Deputate. Da, sad mi dihar tu, eu tuhar, nu, sako, nihbia ne biar, eu ne magram, nu, zalem ceașa ve bule, zalem. Când vaște anertate, gavi, tim. Ara, mi mașin vi gavi, idem, zavadi, marto. Ხოდა როდესაც მე მივედი და ვნახე იქ სულ პირველი ბავშვები იყვნენ ექვნები ახალგაზრდობა უამრავი ამ მთავრობის სასახლეში და როდესაც უხმობდა პრეზიდენტი მთელ ერს რომ მობძანდით დაგვიდეკით გვერდში სამწუხაროდ ეს ვერ შეისმინეს იმის მერე ჩვენ ვიმკით იქ შეიძლება სულ სხვანაირად თქვენ საახალწო ნომერს რო ამზადებდით ეს თქვენი იდეა იყო თუ შეთანხმებული იყავით პრეზიდენტს შეთანხმებული ვიყავი მაგრამ ჩემი ვაჟი დაიღუპა 29 დეკემბერს მე იმის მერე არაფერი არ მახსოვს ჩვენ ერთი კვირა როდესაც აი ასეთი საშინელი სიტუაცია იყო დაიძაბა და იძულე ჩვენი რედაქცია დაარბიეს შევარდნენ რედაქციაში ისიც კი რადგან სამ თემას ძალიან სადაგება მე მქონდა იქ ბაგრატიონების გენეალოგია ისიც კი წაუღია წიგნები ჩვენი საბუთები მასალები ჩემი კაბინეტიდან და იატაკქვეშეთში გადავედით ბეჭდავდით რუსთავში პატარა ფორმატით ჩვენს გაზეთს და აი აქ ამ წიგში არის სწორედ ერთ-ერთი ნომრის მასალა, სადაც დაჭერილია პროვოკატორი რუსი სამხედრო, რომელსაც აი ეს არის მისი ბარათი, სადაც თუ გავარჩევ, გვარიც არის უბიცა აბრამოვ. Мисси портретит ми ми мисси мисари. Ай асет масалебс вбечтавдит да ме машин პირველად იმის მიუხედავად რომ ჟურნალისტიკაში ყველა საფეხური გავიარე რედაქციაში ახალგაზრდულ გაზეთში მიმიღეს ლიტმუშაკად კორესპონდენტად მაგრამ ხელფასი მქონდა მძღოლის მეორე კლასის მძღოლი ვიყავი ასე ხდებოდა ხშირად რედაქციებში ახალგაზრდულ რედაქციებში სხვადასხვა ხელფასზე იყვნენ, მაგრამ ყველა მუშაობდა ძალიან ერთგულად და როგორი იყო თქვენთვის 29 დეკემბერი? აი 22-დან ჩვენ დავიწყეთ გამოშვება გაზეთის და რომ მიმქონდა ეს ჩვენი არალეგალური გაზეთები, იმიტომ რომ სტამბა უკვე დაკეტილი იყო, სამშობლო იყო პუჩისტების ხელში, მთელი რუსთაველი ფაქტიურად მას აკონტროლებდნენ. Da, მე დავინახე ამ ჩვენი ახალგაზრდების ანთებული სახელები, აი სულ ნუ თელ დასტას წავიღებდი და მანა მივიდოდი პრეზიდენტთან, უკვე თითქმის დატაცებული იყო. Მაშინ მივხვდი რამდენად მნიშვნელოვანია გაზეთი, რომელიც მართალ სიტყვას აშუქებს და სიმართლეს წერს. Ერთ-ერთ დღეს გამომყვა ჩემი ბიჭი არ გამიშვა მარტო. არ იყო ეს არცერთი პარტიის წევრი, ორი შვილის მამა, 27 წლის ვაჟკაცი და დარჩა იქ, სადაც უნდა ყოფილიყო, სადაც თავრობის სასახლეში. თავრობის სასახლეში. იქ ამხანაგებიც ნახა.
Mere, 29-ში აი ეს უბედურება მოხდა, ჩამომიყვანეს. Ერთი წელი მე თითქმის არაფერი არ მახსოვს, მაგრამ რადგანაც დამტოვა უფალმა ცოცხალი, ალბათ უნდა ვაკეთო ის, რისი გაკეთება შემიძლია და რაც ჭირდება ერთს ჩემს აზრით. ქალბატონოია, რა მინდა იცით გითხოთ? Ეს სააკაშვილის რეჟიმის დროს დაღუპული მოგეხსენებათ, რამდენი ახალგაზრდა არის და კიდე დაემატა იმ საშინელებას. Უფრო აქტიურობდნენ ის მშობლები და ეხაც აქტიურობენ, ვინც სააკაშვილის რეჟიმა იმსხვერპლა. Აი, ამდენი იყო 91-93 წელს დაღუპულები, ამდენი მგლოვი არე დედები და მამები და თითქოს მაშინ იცით რა არის, რაღაც პასიურობდით თუ რა, აი როგორ შეიძლება, არც ვიცი ამ კითხოს როგორ დაგისვათ. Rato xteboda ro ai khla upro aktivuroben vidre mashin es ubrot rezhimis is iqo ro represiebs akhortsielebda ai mi mogeqvebit tken saintereso istorias am tsignis prezentatsia ro miqo es moxta puli chven arasots ar kunda aragvak da zlivs natsnobobit megobrema Medicosta sahli romari, sanapiruze, visekurni sarvici, albat gaqiduli esit, magram ikhi ego didi darbazi, da tsignis prezentatsia movatsqo tik. Uamravi khalkhi movida. Moglulebis da dagupulebis natesavebi. Da saintereso esit, rom movida Batoni Mihaeli, mașin prezidenti ariqo, iqo ministri, Shevardnadzes ministri. Justiciis ministri. Mi arts vitsodi, turme Darbași, იჯდა ბატონი კოტეჩოლუღაშვილი და მე, ჩვენი ისტორიკოსები, ნუ არ მახსოვს იქ ვინ იყო, კოტე იყო ნამდვილად და მე, მიყვავდა ეს საღამო. Ხო და არც ვიცოდი რომ თურმე დარბაში იყო ესებოების მამა, შვილთარი მამა. Და როდესაც შემოვიდა სააკაშვილი მოგვიანებით თავისი ამალით, დაჯდა, ნუ გამოდიოდა ხალხი ჩვენ უცებ ისე მომწერეს ბარათი, მიეცით სიტყვა სააკაშვილს, მაგრამ იქ რიგი იყო და რიგის მიხედვით რამდენჯერმე მომწერეს. Ხო და ნუ როდესაც მოვიდა მისი რიგი, მივეცით და მანა მოდიოდა, აბძანდა ესე ბატონი ესებოა და თქვა: „ქალბატონოა, თქვენ ვინ მოიწვიეთ დარბაში?“ იარაღი არ მომწერია. Როგორ შეიძლება შევარნაძის მინისტრი იყოს ამ დარბაში? Და ძალიან რამდენიმე მწარე სიტყვა უთხრა. Ну ჩვენ აი ესეთი უხარკული მდგომარეობა. Ну არ გაწითლდა. Არ ვიცი, მე არ მინახე საღამო იყო და ისე ცოტა კი შეფერხდა და ვფიქრობ რომ ეს დაიმახსოვ რა. Გულში ჩაიდო ეს რა ვიცი რა დავასახელო ამას, ძოთ ალბათ იმის მერე გვიხსენებს. Როდესაც ავიდა ტრიბუნაზე, მე უთხარი როგორც წამყვანი, არ შემეძლო არ მეთქვა რომ ის გაგებით უნდა შეხვდეს ამას, იმიტომ ადამიანებს შვილები დაუხრიდეს, ადამიანს წაართვეს იმედი, ადამიანს წაართვეს სამშობლო და ეს ყველაფერი ხდებოდა მართული რეჟიმის მიერ და თქვენ როგორც ამ რეჟიმის წარმომადგენელი უნდა მიიღოთ ზომები, რა ეცა ამ დაგვარი უთხარი რომ ამ ხალხს შვილთა დედებს, შვილთა მამებს იმ გმირების ხსოვნის მიმართ ჩვენ უნდა ვალდებულნი ვართ, რომ მართალია ოქტავებაში გადავიდა ეს ხალხი. შეიძლებოდა შეკავშირებოდით აი შვილთარი დედები და მამები და შეგექმნათ რაიმე ესეთი ორგანიზაცია საპროტესტო, რომელიც დააფიქსირებდა უფრო მკვეთრად მაშინ შევარდნაძის რეჟიმისადმი მკვეთრ პოზიციას. Რატო არ მაშინ შაოსანი დედები გამოდიოდნენ? იცით თქვენ რამდენჯერმე დაარბიეს სამხატვრო გალერეა რომა, იქ შიმშილობდნენ ზუგდიდიდან. იცით მრავალი წლის რეპრესიები გრძელდებოდა და თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ გრძელდება დღესაც. Ეს შემთხვევითი როდია, რაც ხდება დღევანდელ ამჟამინდელ საქართველოში. Რეპრესიები არა, ზუსტად არავინარიცის რამდენია ციხეში. Შევარდნაძის დროს, მისი მდივნობის დროს იყო 32000, ახლა მე მგონი არ ჩამოუვარდება. Მე მგონი მეტიც არის. Თუმცა ასახელებენ 25000. ეს აი ასეთი მნიშვნელოვანი ნიუანსია. 25000 მაინც იყო, მაინც ძალიან ბევრია. Pătara cu agnisatul. Cartveli, ahal gazda, romlepsat, esacirobă, ojahi șecuna, eris gamra, amazi picri,
dar ce ești jdoma. Cum ești gehot represie, pe puci șemtgom? Nu, puci șemtgom, mi-e davkarge, se ca ce am adgilas, da, sve sger sila gaze, mi-e gon mergi de vilace. I se romac oficialul tarvar mi-e mohsnili. Amaze deca ropi krieta, da, ce schum da da ece ratratom, nu mi-e ca ați stavi do diace, spasa kitria, ma gram. U amravi, u canonu bai, u ala mi-e situa zviadisti, ar momcons da ar vrebulop. Imitorom, es aravitare isti ara am halfis, ca eronul i halfi, romit se ci rebuda, se ca sam șobo, scholotvis. Nu tu când calificația zuia distrept să acceptă eronul halx. Dia, vinți, îmi dorm, es asia, îmi dorm, a cara, nici nu, chide, es upro datul maneba, im didi ideis, ilias ideis, mamulena s-ar spuneba. Și în vumate pe terții, tu ați mepe. A es sami sacraluri situa, și în tis mi-o trețari, monarhie. Hoda, a carșe ile, batunca, zalian didi, o batoni merabi, zalian didi, o ceani pirueli prezidenti, magra, matom mi sahas arunda es eronul ignoba upro didi, da, și ile ba, itzreba, ceani cel tagric fande, citro disac, și ikne, cartelul ritome bis sam șoblo, da, ametro, da, și ikne, parnavazis. Când da, abțan de bodi, acție, se odhmoză tot. Tiah mehoval tvis roca șemedlo vigavi, pela acție smonacile vada, v picroprom, trevandeli, dacă nu ne bararis, kadaglilia, erintorum, ime dac argulie, dar ați mtavaria, v carga tahal gazdobas, rom lepsat, ai am vini samureț cu șemde că shopping gebis rogoți se hlăbzane pentru ni sami calbatoni gamodis da videt vi shopping o taies a interesep ajuchgane ben cartul enas de am cui dreben az strom chovrebem shvenierian da gamodis შვენიერი ქალბატონი და ისე ქვია იმ ფშიერ საწოდავ ადამიანს რომელსაც სახკარი არ აქვს ან გადაუწეს ან რეზერვაციაში დაასახლეს უმტკიცებს რომ შვენიერია ვისთვის როგორ 90%-ისათვის არ არის შვენიერი და ესაა გულსატკენი დიახ ქალბატონოია მე თქვენ ხედავდით პოლიტპატიმარ ცოტნე გამსახურდია სასამართლო პროცესებზე და არ შემიძლია რომ არ კითხოთ ამის შესახებ თქვენ თავდებით უდგებოდით ცოტნეს რომ გათავისუფლებული იყო თავდებით და თქვენ იყავით პასუხისგებელი ბატონი კოტეჩოლოყაშვილიც მახსოვს იქ სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებიც იყვნენ სამწუხაროდ როგორც ველოდით ეს იყო ალბათ დაკვეთილი სასამართლო ამაზეც თქვენ ალბათ გაამახვილებთ ყურადღებას თქვენი თხოვნა და ასე ვთქვით მოთხოვნა არ დააკმაყოფილა არა არც კი შეისმინეს და unde mă găsesc notrom, zalian, nu, ăla normis darvoit midiodes, sa sa matlu, mi-a dat vestari, ram de nimeni proces, ai magaltat advocat ma da githa, eșterti moțme. Rom, tu e nahet, rom, iar a reconda, eu sunt că hov, nahi, am tepis, mi-ar maxul, s-ar tepis, iar a reconda. Nu ara, hoda mere, e că treba, da, ați levs procuror să cnobas, medico se bistur, mi-am calbat un curtierom nebisigo, minus hutitum, minus șuide conda, hedveloba. Sa e două se, ca că s-a upat. Nu, ucove, es, cum, abatileps mi s-a la cvenebas. Da, se ti cazusi, o țară. Este cu ani pirati survili, corot, cu tav de bit, tam de gari, avitu, es cadet, uite, tu ani. Ce e namaze vipi, cred, ca va don mana nastrom nație, o să ai tot mai picroprom. Aha, gazdas, maximal urat, unde dai hmarom, dom, și ele bă. Iseț avides, are martus misi cohore barom, unde ceeni mrțam si are cristiano, bă, da, unde vihot, mi-am aram gonierom, tot ne gam sahudie copilul cu colele, da, tanis visat titko se esrole, tu mohta, i sam tkicep derom, are esrole, da.
Rădăcina de ceva unde dat. Batoni câte arări da, mici azri rogori. Cei mici sărtu azri, cei mici sărtu stilul, tu ki cei aș aș mișne loba coltis, David maru tăhal gazdeps. Ne bismirsi situație și. Da, mi-am gândit art te bitrom, aștept să-mi dai o sim. Magui ane bitu muacher cât președinte așe xodra, puci șem tăgăm. Rodisat ჩვენ მე მოგახსენებთ რომ თავადაზნაურთა საკრებულოს ბევრი რამ ქონდა გაკეთებული ისტორიულადაც და ერთ-ერთი კოტე აფხაზის და ილია ჭავჭავაძის ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობის მომენტი იყო სათავადაზნაურო ბანკის შექმნა. ხო და ეს არის ახლანდელი საჯარო ბიბლიოთეკა. აი იმ ბიბლიოთეკაში ერთი პატარა ოთახი ქონდა 20 მეტრიანი, საიდანაც ახლა გაგვაძევა. Director Magaguam, რომელსაც ერთი არავითარი ზნეობრივი უფლება არ ქონდა, მერე არც არავითარი, საქვია, მაგრამ ფაქტი სახეზეა და აი იმ ოთახში მოვიდა ბატონი მიხეილ, ქალბატონ სანდრასთან ერთად და პირველი რაც თქვა ბატონმა კოტემ დაპატიჟა, მაშინ საკრებულოს ერთ-ერთი უხუცესი წევრი იყო ჩვენთან. Da, პირველი ფრაზე რა თქვა, ნაკ ახართ, თქვა, აბა მამულები დიდი ხანია ჩამოგვართვეს და გაუკვირდა რა, პატარა ოთახში ვიყავით. Მე რამდენჯერმე გადავეცი ქალბატონ სანდრას და ბატონ მიხეილს, აი, ვახსენე თუ კოტე აფხაზის დაღუპული გმირების საფლავები იქ არა, იქ დახვრიტეს უბრალოდ, ჩვენ გვინდოდა იქ ეკლესიის აშენება და მემორიალის აღდგენა. Ai stărilor gădăvieți, dar ai tare și de gisamțoară. Calbatona, i-am ieșit cu băcargat verdeam, sucit cu adevărat mi-a spus președintele. Mere, mi-a spus urdiaz cu ulis cum a fost. Ah, mi-a spus n-am președintele abobit. Ce kit chemodit? Baton zviatan zălian beuri da zălian să înțeles ce a drebi. Maxus te matșoris bolu ce a drebi groznoși. Mie nu îmi pierepsalat mașin zălian să îi dumlot gavedit. Ert calbaton zdava să chelip Clara varazișuls. Რომელსაც დაუხრიტეს ვარაზი მისი ბიჭი თავრობის პირველ დღეს. Ხასოს ექიმი იყო. Და ექიმი იყო იქ კურნალობდა იქ იყო სულ დღედაღამე და მე და ქალბატონი კლარა და კიდევ რამდენიმე ახალგაზრდა წავედით გროზნოში და იქ ძალიან თბილი და საინტერესო შეხვედრა ქონდა ეს მოხდა 15 აგვისტოს 1912 წლის 15 აგვისტოს და ძალიან მალე ჩამოვიდა საქართველოში პრეზიდენტი იმის მერე. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან ტრაგიკული პიროვნება იყო და ალბათ გრძნობდა ყველაფერს და როდესაც ამბობენ, აი ჩამოიყვანეს, მოატყუეს, არ იცოდა, ეს ასე არ არის. Მე მგონი შეგნებულად ჩამოვიდა და მას უნდოდა საკუთარ ხალხთან ყოფილიყო. ტერიტორიულ მთლიანობასაც აფხემუქრებოდა, მოგეხსენებათ აფხაზეთში რა მოვლენებიც ტრიალებდა შევარდნაძე. Საბოლოოდ უპირებდა აფხაზეთში ჩაბარებას რუსეთის იმპერიის. Ну, ეს უკვე მაშინ მან დაიწყო ჩაბარება და ეხო დასრულდა ეს პროცესი. Ხო და ჩამოვიდა ბატონი ზვიადი, იმიტომ რომ არ შეეძლო საკუთარი ხალხის გარშე ცხოვრება. Მისი კოშკს გავდა ძალიან ის სახლი, მისი რეზიდენცია გროზნოში, ისეთი წითელი აგურის შენობა იყო და ხატები, უამრავი წიგნი, უამრავი საჩუქარი საქართველოდან და მე მცირე მიმიძღვის როლი მისი ავტობიოგრაფიის, მაშინ მივაწოდეს არქივო მასალები, რომლებზედაც მუშაობდი და მადლობა გადაწყვეტილი რუსულად, ზანიზავისიმო რუსიურო არის. Ხო და იქ ძალიან ბევრი საინტერესო დოკუმენტი იყო გამოქვეყნებული და მე მაშინ ბატონი ვაჟა აბაკელია იყო მთავარი პროკურორი და მომცა საშუალება მე გავეცანი 55 ტომს უამრავი საქმე დაკითხვების და იქ ძალიან ბევრი რამ საინტერესო იყო მათ შორის აი მაგალითად ისე უთვალთვალებდნენ მას რომ აი თქვა მატარებელში იყო მთელ კუპეში იქ ისე ვიღაცები იყვნენ, რომელიც აი სუკს აბარებდნენ ანგარიშს, ვის ელაპარაკებდა, რა სვამდა, რა სჭამდა. ქალბატონოია, თქვენ რა თქმა უნდა მასთან ზვიად გამსახურდიასთან გექნებოდათ საუბარი მონარქიაზე,
Da, mi-e vtuli, nu, rogot slavist, rogot jurnalist, mi-e vici cargat de sakitri, Tolstoi, ucatesic, erili, mi-e arzamikit, lefortovo și dacere, batom zviedma, at pustini do pustini, lef Tolstoi, ze narcoevi. Sadat, zalem, bevri migne, basa interesu. Kide ra sheileba mazze, vtkat ra azrebi konda ai amastan dakavshirebit, ra ideebi konda. Monarkias, da. Diah, diah. Is tulida iseve rogorc chuen rom, jerovna tar ari shestavlili kartuli monarkizmis taviseburebani. Ეს ხომ მართლაც საოცარი, იმიტომ კი არა რომ სადღე გრძელოში ვიღაცა აკებს, რაც კარგები ქართველები ვართ, მაგრამ ნამდვილად უნდა ვიამაყოთ ჩვენი ერის უძველესი ფესვებით, ჩვენი მონარქიის, ну, ამდენი მეფე პოეტი, ამდენი მეფე წმინდანი, ამდენი მეფე მეცნიერი, მარტო ვახუშტი ბაგრატიონი რადგან ან დავით აღმაშენებელი. Galobani sinanuli se aris soplio shedevri, soplio liturgikis shedevri. Dghes sakartvelo ari mzat monarkhiisatvis. Ar aris mzat, magram unda movamzadot. Da me shemilia tamamat vtkva rom monarkhistuli ganqoba upro ghrmavdeba. Da mie zainteresov fakti minda mogiqvanot, rodisats svadasva mizezebis gamo zogi tavada aznauri samtsukharo tughalata tavis Cina preps armoicța zneobriva, ce ni se nigavricvet. Zogi mokalat tatavi suprebis instituci, zogi parlameci, armii damati sahelebis, da gvarebis da saheleba, magram Kavkasia ze iho gadat seba, batoma David ma moguțvia čuente, ce v-am obdit rom, es Gavritsxes chuenes khalkhi da ar aris es chuentis damakhasiatebeli. Da ert-erti tsers SMS. Gavmarjos chem bolshevik babuas, romelma dakhrita aseti tavadebi, rogorc ais randomime pironeba iqo da kadagebda qovel arvze. Gamodionen. Aseti sarervela arsebobs samtsokharo. Da samtsokharo patriarksats gadaobdnen. To rat minda o mama, chemi mama. Ese elementarului se apatelte. Ese adamia sa e tot aranairi zneoba da morali. Samtsokharo tiseni itulebien tanamedro partiul elitat de sa samtsokharo. Tkuen tvis tu arsebobs iseti taxtis pretendenti vin sheileba iqos. Mi minda gagatsnot albates naglebat snobili ramitu chven ara ara gvak sasholeba gamovide televizit ara gvak sasxrebi rom gamushat jurnalian gazeti magram chven belgel movaxsenet sazogadobas chveni azre da mivtseret patriarks chven tvlit rom es personaliebi ekhla ar arsebobs chemisi da chveni azre chven mivatsodet utsmindes chveni tvalsazrisi rom unda gaizardos გავზარდოთ რამდენიმე ბაგრატიონი, საბედნიეროდ არიან რამდენიმე ახალგაზრდა ბაგრატიონი არსებობს აქაც და უცხოეთში და მათი შვილები უნდა გავზარდოთ მე ვერ ვიტყვი რომ სატახტოთ არამედ უფალი გამოაჩენს ეს ისევე როგორც ეკას მდივანს ანუ ეს მაიც ამომავლო გეგმა და არ შეიძლება მეფის დანიშნა ვიღაცას მოწონს თუ არ მოწონს ამ შტოსია თუ იმ შტოსია ეს დღეს ამაზე არ შეიძლება საუბარი. Უნდა მოვამზადოთ ერი, რომ პატარა ქვეყნისათვის და საქართველოსთვის მითუმეტეს, ეს ძალიან კარგი მოდელია, უნდა შეიცვალოს სისტემა სახელმწიფო. ვიცით, ჩვენ მომხრენი ვართ ამ ეტაპზე საპარლამენტო რესპუბლიკის და მერე ნელ-ნელა უნდა გადავაქციოთ ეს საპარლამენტო რესპუბლიკა სათავეში ალბათ უნდა იყოს. Bagrationi, am gvarzia sau bari, dar am dori cum steluba sua gvarebis, am motiv de webisa. Da, es unde am oftes, zalea nu cveulo, pirobepsi. Nați în asta în metrolier, am sacatul gaps când deba mașină, oța, ftiv curtheuli mepe moevlineba. Tum ți-ai zbolo moevlineba, irați mașini de atrial, da, Snobili juristerii șem, de cât, că și-a avut zalea discreditire bulii, aromocita,
ეს მოვლენები, ეს შეგნებულად იყო ალბათ გაკეთებული თუ რა, იმიტომ რომ ისეთ მე თქვენ მოგასვენეთ ჩემას ძალიან გულსადგენი იყო ეს ყველაფერი. ჩვენ შევხვდით ამ ჯვრისწერას, როგორც ჯვრისწერას და არა ტახტზე აღზევებას. თუმცა ბევრმა რატომაც უკვე შეარქვა მეფე და დედოფალი და ეს არ არის სწორი და არ არის მართებული. Ნამდვილად ისტორიული მომენტი იყო, მაგრამ მერე იცით თქვენ მთელი სერიალები მომზადდა ყველა არხზე ერთი და იგივე ტექსტით, ერთი და იგივე. სწორედ ამას ეს მიგულისხმება. ეს იყო დაკვეთა. რაც გაუფასურება მოხდა თითქოს. დაკვეთა იყო, მავანს და მავანს ეს არ მოეწონა, რაც იგრძნეს ალბათ საშიშროება. დაკვეთება, ასე ვთქვათ, რაღაც უამრავი ინტრიგა წამოვიდა და ამან ძალიან ცუდია ეს, რომ აი სამწუხაროდ საზოგადოების ნაწილი წამოეგო ამას. Da, merom nahai, naba, șerigne, a șerigne, a raic neba. Ce ne vrea, ce vrea, uite, ha, spis pirat schovreba și. Rad cum de se mati pirat schovreba, magram sa si harului sa rom șerigne, tu im scuzia sa obare, mravali scuat scuili țari, da, ce în momentul si imediat vore. Sot adroda cu ce calba dono e, da, mi dai se gada vahte, se tu ca tamovule nebzda, se im cic șeve, horoveri, tu ca neha magida za gide. Adazia țaria, bolos oria ta spiruli țeli. An oria ta spiruli țeli represire bulebzia sa obare, dam scuerpoze. Ara, atveuli e, cot muze termede oria ta spiruli. Გამოუშვით 2001 წელს და ვაპირებდით ეს წიგნი პირველი, მაგრამ მე უსახსრობის გამო ვერ შევძელით. Გვაქვს 1000 ლარი შეგროვილი და თუ ვინმე შეგვეწევა. Ანუ მეორე ტომისაც ამზადებთ? გვინდა, მაგრამ აი ჯერჯერობით. მეორე ტომი რა შეხება? რაც აკლია ამ წიგს და ჯერჯერობით ეს არის ყველაზე ვრცელი. Ak aj Abkhazetan dakavshirebit aj es unikaluri fotoebi, tserilebi Abkhazetze samegreloze da unda shevavsot, unda tsavidet mivlinebit, unda shevagrot. Tsalyan tsiret ari tsalenji khak tsar gastia mashindeli 92 tsilis 6 yanuris. Rokots ertetma avtorma dazera siskliani kalo samegreloshi, namdvilat ase ikho. Მე ამაზე წარმატებებს გისურვებთ და გისურვებთ, რომ მრავალი ტირაჟით გამოსცეთ, რომ ყველა სრულიად საქართველო გაეცნოს მაშინდელ მოვლენებს, ვინაიდან სამწუხაროდ უკვე ფაქტიურად 20 წელზე მეტია გასული და ახალი თაობა წამოსული, რომელმაც მაშინდელ მოვლენებზე არაფერი არ იცის, ვინაიდან მაშინ იყო იზოლაციაში ვიყავით მოქცეული, ბლოკირება ხდებოდა, არ არსებობდა, არც ახლა არსებობს, თქვათ, დამოუკიდებელი ტელევიზია და ობიექტური ტელევიზია, თუ არ ჩავთვლით თავად რადიო ობიექტივს, მაგრამ ნუ იმედი მაქვს, რომ უფრო ფართო იმით გავაშუქებთ იმ მოვლენებს, რაც მაშინ ხდებოდა და შავი და თეთრი იქნება გარჩეული. დიახ, თუ მაქვს ერთი წუთი, მე ასე დავასრულებდი, რომ ეს აუცილებლად ჭირდება ერს კონკრეტულ ოჯახს და საერთოდ ნებისმიერ პიროვნებას. Tu არ გაიხსენებს წარსულს, რა არის ისტორია საერთოდ? Ეს ჯადოსნური ჯაჭვა წარსულიდან აწყოში და მომავალში. Მომავალი ჩვენ ერს არ ექნება. Აუცილებლად უნდა ვიცოდე და უნდა გვიყვარდეს. Წარმატებებს გისურვებთ, კალბატონოია. Მსმენელისთვის და მაყურებლისთვის კი მინდა განვაცხადო, რომ ჩემი სტუმარი იყო ყოველთა ქართველთა თავად აზნაურთა საკრებულოს ვიცე-წინამძღოლი, კალბატონი ია ბაგრატიონ მუხრანელი. გადაცემა მიმყავდა მე, ირაკლი შონიას. მშვიდობიან საღამოს გისურვებთ, კარგად ზანდებოდეთ.